ავეჯი სახლი პაპილონი აჯილდოვებს ხალხის რჩეულს 5000 ლარიანი ვაუჩერით, რაც ხალხის რჩეულმა შეძლოს მოგებული ბინის კეთილ მოწყობა. რა ვიყიდეთ ხება საძინებელი და საძინებლის გარდა მინდა დივანკრესიები. პოლიმიზატორი და გადავღებო თუფები არ მოგდეს. დღეს შემოვედით პაპილონში. საბოლოოდ მაინც ეს საძინებელი ავირჩიეთ, რადგანაც სათავსოც დიდი აქვს არადას, კი პრაქტიკულიცა, უჯრებიცა. შევარჩიეთ ავეჯი. ჩემი ახალი სახლისათვის. მოდი აქ ეთავაშავი ავიღოთ. ამას უკვეს წყალი აღარ გავა, ეხა კიდევ ნახოთ სკამები, გემოვნება და ფასები, ერთმანეთ შეუჯერეთ და ჩემი სახლი ასე თუ ისე მაინც გავალამაზით. ეს რა კაი რაღაცა დედა. დავიღოთ ხო ეს. დავიღოთ დედი შენ თუ გიგენდა მე რა. მექანიკურია. ვაიმე. ეს გარდერობი ვფიქრობ რომ ძალიან მოუხდება იმ საძინებელს რაც მე ავარჩი. ახალი სახლი ასე თუ ისე მაინც გაიხსნება. Full twara ცოტა წინ არის.